Sasun Rixos Tbilisi, Eronul Muzeum Sparte Vigamoukwes, Muzeum Samiata Squadratul Metram de Partita Sachukres, Shenobashi, Sagamopeno Sivce, da, sa restaurazio Darbazium da Kantaustis. Ეს არის პირველი პრეცედენტი საქართველოში, სადაც არის ყველაზე ბოლო ტექნოლოგიები ჩადებული ამ სისტემაში. ეს არ არის მხოლოდ ტექნოლოგიები, ეს არ არის მხოლოდ მართვა, რომელიც იქნება ხუთვარსკვლავიანი მართვა. ჩვენ საქართველოს ჩუქვით 100 მაღალი დონის პროფესიონალს, ვინაიდან ვინც ამ შენობაში იმუშავა, ეს არის მაღალი დონის პროფესიონალები, რომლებიც აღშენებენ სხვა სასტუმროებს. აქ იქნება როგორც საცავები, აქ იქნება სარესტავრაციო ლაბორატორიაც, მაგრამ იქნება ბევრი საგამოფენო სივრცეები, ასე რომ ულოცავ ყველას. Ეს არის ძალიან დიდი შენაძენი. ეს შეემატება ჩვენი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს, გააჩნია სამუშაო ადგილებს ტურიზმის სფეროში და მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც საქართველოში 2015 წელი რეკორდული წელი იყო უცხოელი ტურისტებისა და ვიზიტორების თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო სინთეზი არის ბიზნეს ინტერესებისა და კულტურის და ხელოვნების, რომელიც უდაოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაც მთავარია, ის უბანი, ის სივრცე, სადაც ეს ყველაფერი ხდება, არის სამუზეუმო უბანი და სწორედ ძალიან ლოგიკური გაგრძელება არის ამ კონცეფციისა.